რა არის პიკა? პიკა ეს არის, როდესაც ადამიანი მოიხმარს საკვებად ისეთ საგნებს, რაც საკვებად ვარგისი არ არის. ეხლა ვიკითხე. აი მაგალითად, თუ ადამიანი სიტყვაზე მიირთმევს ყინულს, ხო, უბრალოდ უნდა რომ ყინული მიირთვას. აი ეს რაღაცა სწორედ რომ პიკა არის. ამ შემთხვევაში მას საკუთარი სახელი ქვია და მას ქვია აგოფაგია. ამ შემთხვევაში სურვილი აქვს ადამიანს რომ მიიღოს რაღაცა ცივი და სწორედ რომ ამაში პირველ რიგში მოიაზრებს ყინულის ნაჭრებს. ეხლა თუ სიტყვაზე ადამიანს ხა კაპანაკება სიცხეში უწევს ყოფნა და მაშინ მოუნდა ყინულის მიღება, ეს ბუნებრივია, მაგრამ ხა როცა თქვა ზამთარშია ცივა და ანუ რაღაც დაუკებელი სურვილი აქვს რომ გინათვალინა ყინულის ნაჭრები მიირთვას და ასე იქცევა ის უკვე ერთვეზე მეტი ხნის განმავლობაში, ეს უკვე პათოლოგიაა. გარდა ამისა, აქ საუბარია ასევე ხის საკვებად გამოყენებაზე, ამას ქვია ლიგნოფაგია, თქვა და აი ხეს მიირთმევს, ნუ გარდა ამისა შეიძლება თმას მიირთმევდეს, ეს არის ტრიკოფაგია. ასევე შეიძლება მიირთმევს უშუალოდ მიწას, აქ საუბარია გეოფაგიაზე, ანუ აი მიწას ჭამს, რა უნდა რომ მიწა ჭამოს, რაღაცნაირად დაუკებელი მადა აქვს მიწის მიირთმევისა. ასევე შეიძლება იყოს საკუთრივ ქაღალდის მიირთმევა, ქსილოფაგია, ნუ აი მოხევს ამ ქაღალდს და სიყვაზე უნდა რომ მიირთვას, სხვაგვარად ესე აბსურდს ვერიოკებს. და გარდა ამისა შეიძლება იყოს ქვის მიირთმევა, ანუ ლითოფაგია და ბევრი სხვა. ეს სხვა ყველაფერი ცნობილია როგორც საკუთრივ პიკა. პიკა ერთად შესაძლოა ადამიანი როგორც უკვე განმეორდი იღებს ისეთ საგნებს, რაც საკვებად ვარგისი არ არის, ამას აკეთებს ერთ თვეზე მეტი ხნის განმავლობაში და ეს იმ კულტურაში როგორ წესი მიღებული არ უნდა იყოს. ნახე ხე რა ხდება. რა შეიძლება იწოვდეს ახლა საკუთრი პიკას. Ну, თუ დააკვირდები ასაკობრივ ჯგუფს, მარტივად მიხვდები რა შეიძლება იყოს მიზეზი. აი, ის ძალიან ხშირია ბავშვებში, განსაკუთრებით გოგონებში, განსაკუთრებით როცა იწყება საკუთრი მენსტრუაციები. გარდა ამისა, ის ასევე ხშირია ფეხძიმეებში, ორსულებში. და ასევე ხშირია ასაკოვან ადამიანებში, განსაკუთრებით ქალბატონებში. უფრო ხშირია ქალბატონებში ხდება ხოლმე, მამაკაცებში ასევე, მაგრამ უფრო გავრცელებული ქალებში. რატომ? იმიტომ რომ ამ ყველას საერთო ერთმანეთთან შეიძლება ჰქონდეს როგორც წესი სამი რაღაც. პირველი, ეს არის რკინის აგებობა სხეულში. არ არის საოცრები რომ ეს გამოვიდეს უშუალოდ ანემიით. შეიძლება სისხლში ჰემოგლობინის რაოდენობა ნორმაში იყოს, მაგრამ რკინის რაოდენობა არ იყოს საკმარისი და ამით გამოვიდეს ეს უჩვეულო მადა. მეორე მხრივ, ეს შეიძლება იყოს საკუთრივ ანემია. ანემია გულისხმობს იმას, რომ ადამიანს აკლია ჰემოგლობინი და ან ერთროცდები. მოკლედ აქვეითებულია ერთი ან მეორე. მაგრამ ამ შემთხვევაში შეიძლება კინი აბსოლუტურ ნორმაშიც იყოს. ხვდებით, ანუ არ არის საოცრები კინის აგებობა ქონდეს უჩვეული. ანემიას ბევრი მიზეზი აქვს და მათ შორის სწორედ რომ ეს შეიძლება ბრინდებოდეს პიკით და ასევე შეიძლება იყოს საკუთრი თუთის ნაკლებობა, ანუ შეიძლება იყოს საკუთრი რკინისა და ასევე თუთის ნაკლებობა, ერთი ან მეორე მეტალი. საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ვლინდება იმით, რომ ადამიანი იღებს საკუთრად რაღაცებს, რაც არ უნდა იყოს გათვლილი მისთვის. ეხლა შეიძლება კითხვა, საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი რით არის ცუდი? ცუდი რით არის, როცა ადამიანი იღებს საკუთს რაღაცა ისეც, რაც გათვლილი არ არის საკუთად? ეხლა ვიკითხე. პირველ რიგში ძალიან მაღალი რისკი არის საკუთრივ პარაზიტული დაავადებებისა, არა მარტო პარაზიტული დაავადებებისა, ასევე ბაქტერიული დაავადებებისაც, მათ შორის ლეპტოსპიროზისა, ამიტომ ახლა ლოგიკურია ხოლმე, როცა ნიადაგს მიირთმევ რასეულობები. ამიტომ ყოველთვის იყავი ფრთხილად იმ ბავშვებთან, რომლებიც მიირთმევენ საკუთრივ მიწას და ეს უჩვეულო მადა აქვს წერეთ, რომ მიწის დაუკვებელი მიირთმევისა. აქ ძალიან მაღალი რისკია, როგორც კი გამეორდი, პარაზიტული დაავადებებისა და ბაქტერიული დაავადებებისაც ასევე. მეორე, ძალიან მაღალი რისკია ტყვიითი ინტოქსიკაციის. რა ლოგიკურია, ტყვია ძალიან ბევრი ნიადაგში და როდესაც ადამიანი თქვა ესეთ ნიადაგს მიირთმევს, მაღალი რისკია რომ გამისხევში აკუმულირდეს ტყვიის საკმაოდ დიდი რაოდენობა და ტყვია თავის ხცდი იმიტომ არის რომ მერე აზიანებს უკვე საკუთრივ ცენტრალურ ნერვულ სისტემას. მე-13 ძალიან მაღალი რისკი არის კუჭის დაზიანებისა, მათ შორის კუჭის ლაცერაციისა და ასევე ძალიან მაღალი რისკი არის საკუთრივ ნაწლავების დაზიანებისა და გავალობის ან ობსტრუქციის განვითარებისა. როგორც ხედავ, ანუ მირთვა ის საკვები, რაც არ არის საკვებად ვარგისი, ძალიან ბევრ პრობლემას მოიტანს საბოლოო ჩამში ადამიანის ხეულში და ყველა მათგანი ძალიან საყურად ყავს. ამიტომ, როცა ნახავ ადამიანს, ბავშვს, ფეხძიმეს ან ასაკო ადამიანს, რომელიც მირთმევს ეს საკვებს, როგორც არის საკუთრივ ნიადაგი, შეიძლება იყოს თქვა საგებავი, შეიძლება იყოს რაღაცა ისეთ, რაც არ არის გათვლილი საკვებად, ყოველთვის იყავი ძალიან ფრთხილად და გადამოწვე რკინაზე, გადამოწვე თუთიაზე და ასევე ნახე სიცხის საერთონაში. ჰემოგლობინის ან ერთროცდების ნაკლებობა ხომ არ აქვს მას. კარგი, ეხლა როგორ მოვაგვაროთ ეს ჩივილები? ძალიან მარტივად. თუ ადამიანს აქვს თუთის ნაკლებობა, თუთია შევავსოთ. თუ ადამიანს აქვს ანემია, დავადგინოთ ანემიის მიზეზი და ის მოვაგვაროთ. და თუ ადამიანს ანემია აქვს რკინის ნაკლებობით, ან მას ანემია ჯერ არ აქვს, მაგრამ რკინის ნაკლებობა კიდევ დაუდასტურდა, მაგ შემთხვევაში რკინის შევსებით, ხო? მე მითხრა გაჩვენო რკინის ერთ-ერთი წყარო, ეს არის საკუთრი ორთომოლ რკინა პლუსი. რომელიც მიიღება დღეში მხოლოდ ერთხელ საკვების მიღების დროს და საკვების მიღებიდან
ნახევარ ასე ერთ საათში. ის საკმარისად კარგად შეავსებს სხეულში რკინის რაოდენობას, მის მიღების ხანგრძლივობას, როგორც წესი განსაზღვრავს ხოლმე მკურნალი ექიმი და მიღება გრძელდება რამდენიმე თვის განმავლობაში. მადლერი დარჩებითო ამ რჩევებს კიდევ ერთხელ ყურადღებით მოუსმენ და ასევე გააზიარებს სხვებსაც.